Χριστέ აბდგა, ეშმარიტად აღდგა, Χριστέ აბდგა, ეშმარიტად აღდგა, Χριστέ აბდგა. ეშმარიტად აღდგა. ილოცავთ ჩემო ძვირფასებო ყველას 2020 წლის აღდგომა შევა უახლესი ეკლესიის ისტორიაში როგორც ერთ-ერთი განსაკუთრებული აღდგომა, განსაკუთრებული მარხვით და განსაკუთრებული დევნის ქვეშ წარმართული. თქვენ ხედავთ და კიდევ დაინახავთ თუ როგორ წარიმართება ჩვენი ცხოვრება, მაგრამ მე მინდა აღდგომილი ქრისტეს სახელით დაგამშვიდოთ, ნუ გეშინიათ, ღმერთი არის ჩვენთან და ის არ მიგვაკლოვებს ჩვენ არასოდეს. პირველი წირვა ჩემთვის სააღდგომო ასეთი დამოკიდებულებით, ასეთი განწყობით, ყოველთვის წირვა იყო ლაღად, ხიარულობით, სიცილით, რაღაც გარკვეულ სიხალისით, მაგრამ დღევანდელ დღეს მეც და თქვენს გვეთხოვა ცოტა შიში, ცოტა ფიქრი, ცოტა დარდი, წუხარება, სევდა, მაგრამ თუ ჩვენ გულში მივეხუტებით იესო ქრისტეს, როგორც მარიამ მაგდალინელი მიეხუტა, ის ჩვენ დაგვამშვიდებს. ალბათ თქვენ დაფიქრდით, ვის შეხვდება პირველი მაცხოვარი, ვის შეეგებება, ვინ იქნება ის ადამიანი და ის ადამიანთა ჯგუფი, ვისაც მაცხოვარი თავის აღდგომას ახარებს. მოგეხსენებათ, რომ ძალიან უჩვეულო წარიმართა სააღდგომო ლიტურგიები, ჩვენმა უდიდესმა მაკურთხეველმა პატრიარქმა ძალიან სწორად განსაზღვრა წმინდა სინოდის წევრებთან ერთად, თუ როგორ უნდა ჩატარებულიყო სააღდგომო ლიტურგიები და მადლობა ღმერთს, რომ ჩვენი პატრიარქი ყოველთვის, როგორც ადრე, დღესაც მოწოდების სიმაღლეზეა და მე ვფიქრობ, რომ სხვა პატრიარქები ამის მერე მას მიბაძავენ და ჩვენ ქართველი მართლმადიდებლები შევალთ ისტორიაში, რომ არ შეგვშინებია არანაირი ფსევდო პანდემიის, ფსევდო გამოწვევების, ცრუ სწავლებების და ჩვენ ვიმარხულეთ, ვილოცეთ და აგერ დღეს აქ ვარ. ასევე მინდა მიულოცო იმ ადამიანებს, ვინც დღეს სახლებში არიან, არ განეკითხოთ ისინი, იმიტომ რომ გარკვეულმა სასულიერო პირებმა მათ კურთხევა მისცეს, ზოგმა კარები ჩაუკეტა, მოკრძალებული რჩევა მისცა, რომ დარჩით სახლში, თუ გინდათ რომ გადარჩეს ეკლესია, თუ გინდათ რომ ჩვენ კარგად ვიყოთ, ესეც გაუგუნარი კრეხელობაა, პირდაპირ გეტყვით. მე ძალიან ბევრი ვეძებე ეკლესიის ისტორიაში მსგავსი ადგილები, როცა დიდი ჭირი და რაღაც გარკვეული ეპიდემია იყო გავრცელებული, ერთი მონაკვეთიც ვერ ვნახე სადმე სასულიერო პირებისგან, რომ ეთქვათ მრევლისთვის დარჩით სახლში. ეშმაკს უნდა რომ დარჩე და არ მიხვიდე, მაგრამ აი სასულიერო პირს რატომ უნდა რომ შენ დარჩე სახლში? აი ეს მე ვერ გავიგე ნამდვილად. მე მომიტევონ, არ ვიცი ისინი ამას გაიგებენ ჩანაწერს მოისმინეთ თუ ვინმე ეთქვით, მაგრამ მე მაქვს უფლება, რომ ჩემი პატრიარქის და ჩემი კუდრეთით აღდგომილი იესო ქრისტეს სახელით მათ უთხრა სიმართლე. ნუ შეიყვანენ ადამიანებს განსაცდელში. ჩვენ მამაოჩვენოში ვებედრებით, რომ ღმერთმა გამოგვიყვანოს განსაცდელიდან და ჩვენ ისინი შევიყვანეთ სახლში, შეშინებულები და ზოგმა მღვდელმთავარმა კარები მიუკეტა მათ და უთხრათ, რომ არ მოხვიდეთ წირვაზე, გარკვეული რაოდენობა უნდა იდგეს აქ, დანარჩენი იყავით სახლებში. კიდევ ვიმეორებ, სახლში ჯდომა ცუდი არ არის, პირველი საიდუმლო სერობა, პირველი ლიტურგია, პირველი სისხლი და ხორცი იესო ქრისტესი სახლში ქოროში აღესრულა. მოგეხსენებათ, რომელი ტაძარი შეედრება ეხლა იმ სახლს, სადაც პირველი ზიარება აღსრულდა, მაგრამ ჩვენ ხო პირველი საუკუნის ქრისტიანები არა ვარ. ჩვენ ხო გვაქვს ისეთი ტაძრები, როგორც არის სამება, სიონი, ნარიყალა, ქაშვეთი და ასე შემდეგ. როგორ შეიძლება მორწმუნე ადამიანს პირში ჩალა გამოავლო და უთხრა, რომ იცი რა არის, შენ არ მოხვიდე რა, წადი სახლში და დარჩი, თუ გინდა რომ ბევრი კუბოები არ იყოს ქვეყანაში. ეს არის ტყუილი, ჩემო ძვირფასებო. ამის გამო ეს ადამიანები აგებენ პასუხს. მე არა ვარ წინასწარმეტყველი, მაგრამ სამწუხაროდ
ძალიან ბევრჯერ აღსრულებულა ჩემი ნათქვამი, რომელიც მე გააზრებულიც კი არ მქონია ისე მithქვავს, მაგრამ პირველ რიგში არსებული ხელისუფლება აგებს პასუხს იმაზე, რომ აქ პატრული დგა ეხლა. ეს არ არის პირველი საუკუნის ნერონის პერიოდი, როცა იდევნება ქრისტიანობა 10 დევნა იყო, იცით თქვენ, ხო? ეკლესიის ისტორიაში არის 10 დევნა. და საქართველოს ეკლესიის ისტორიაში და კიდე სხვა ეკლესიის ისტორიაში ეს დევნა შევა როგორც პირახვეულთა დევნა. პირახვეულთა, პირაკრულთა ფსევდო პანდემიის მოგონებით, რომ შეაჩერეს სასულიერო პირების, პატრიარქების პირით შეაჩერეს ღვთისმსახურება. რუსეთში ამხელა ატომური რუსეთი, ჩემო ძვირფასებო, რაღაც ბაქტერიის გამო გამოდის პატრიარქი. ასეთი ომახიანე პატრიარქი იყო, მოგეხსენებათ, ესეთი ძალიან ესეთი წარმოსადეგი. თუმცა ჩვენ პატრიარქს საერთოდ ვერ მოვა, ვერაფრით ვერ მოვა. და პირდაპირ მისცა კურთხევა ატირა ეპისკოპოსები, რომ დაჯექით სახში და ჩვენ აქ ვილოცებთ და თქვენ ამას ლაივით აბდევნეთ პირდაპირი ჩართვები. ეს არის საეკლესიო კანონიკის დარღვევა. იგივე გააკეთა ვითომ მსოფლიო პატრიარქმა, იგივე გააკეთა მთავარეპისკოპოსმა საბერძნეთის, კვიპროსის და ასე შემდეგ. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ ბულგარეთში აღმოჩნდნენ ღირსეული მღვდელმთავრები, ბელორუსიაში და საქართველოში. მადლობა ღმერთს. ანუ ჩვენ უნდა გქონდეს იმედი, რომ ქრისტეს ჰყავს ღირსეული მხედრობა, ღირსეული მთავარსარდლები, ღირსეული პატრიარქები და ღირსეული მღვდელმთავრები, ღირსეული სასულიერო პირები. და მე მინდა იმ ადამიანებს პირდაპირ არ იფიქროთ ეხლა რომ იმას განვეკითხავ. იმ ადამიანებს, იმ მრევლს, რომელმა ეპისკოპოსმაც და რომელმა მღვდელმაც უთხრა არ მოხვიდეთ სახში, ისინი იქ აღარ უნდა მივიდნენ, აღარ უნდა დაბრუნდნენ, არასოდეს თავიანთ სამრევლოებში. როცა შენ აღდგომა ღამეს ეშმაკის სიტყვებს გეუბნება სასულიერო პირი, შენ იქ აღარ უნდა დაბრუნდე, იქ შენი ადგილი აღარ არის. იმიტომ რომ იქ შენ არაფერი აღარ გესაქმება. ყველაზე ძალიან როცა გიჭირს, ყველაზე ძალიან ძიმე მდგომარეობაში რო ხარ და გიკეტავენ კარებს შენ ცრუ პანდემიის გამო, სიკვდილიც რო გემუქრებოდეს, არ უნდა გითხრას ეპისკოპოსმა, რომ არ მოხვიდე. წაიკითხეთ ეკლესიის ისტორია, ჩემო ძვირფასებო. ეს გაუგონარი რაღაცა მოხდა ეხლა დღეს და ეს არის ჩვენი წუხარების დასაწყისი, კი არ დამთავრდება. ძალიან ცუდად გააგრძელებს ეს ხელისუფლება არსებობას. ძალიან ბევრ თქვენ გაგაქვს ჩინოვნიკებს. მოგდიოდათ SMS-ები, არ წახვიდე ლიტურგიაზე, ან იცი რა ლიტურგია რა არის საერთოდ? გამყრელიძე ვიცის რა არის ლიტურგია, რო იცახის, არ წახვიდეთ ლიტურგიაზეო? და თუ იცი რაც არის, გაჩუნდი. ან ისე თქვი რომ არ წახვიდე თავშეყრის ადგილზე. რატომ რა დაგიშავა აღდგომილმა ღმერთმა? დაგიშავა? ესე იგი დაგიშავა, ესე იგი ეშმაკეული ხარ. გავეშებული ცოფებს რო ყრი და ყვირი ხარ და კუბოებით რო გვაშინე. ვის აშინებ, შვილო? 21 საუკუნეა ქრისტე აღდგომას უზეიმობ ქართველები. მე შემაშინე? მე შეიძლება შემაშინო, მაგრამ მთლიანად ვერ შემაშინებს ვერავ. მე მეწოდება ყველა ის ადამიანი, ვინც ნეფსით უნებლიეთ, ჩუმი ბრძანებით თუ აშკარა ბრძანებით ცდილობდნენ და ცდილობენ, რომ შეაჩერონ მორწმუნე ადამიანები. პირიქით, უნდა ხელი შეუწყო ამ ადამიანებს, ვინც აქ დგანან და ვინც ეხლა ტირიან სახლებში. მე მომივიდა მათგან შეთხოვინება, რომ ივედით და გვითხრეს, რომ არ მოხვიდეთ სახში ილოცეთ. ეს გაუგონარი რამეა, ჩემო ძვირფასებო. ასეთ რამეს ეშმაკი არ იტყვის, რასაც ამას სასულიერო პირები აკეთებენ. წმინდა მამებმა ნახეს თანამედროვე პატრიარქია, რომ ეშმაკი იყო ესე მოშვებული რაღაც მოლხენი. ეშმაკის ისეთი ბუნება აქვს, რომ ის არ შეიძლება რომ მოლხენილი იყოს. და ეკითხებია, რატო ხარ მოლხენილიო? ჩემს საქმესო, უკვე ადამიანები აკეთებენ და მე რაღა უნდა გავაკეთო. აი დღევანდელი დღე აშკარაა, რომ ადამიანები და თან შემოსილი ადამიანები პირდაპირ 13-მა მღვდელმა უარი თქვა ლიტურგიის აღსრულებაზე. გესმით ეს რას ნიშნავს, შემოკარგებო? აი რო შუა ომში რო იარაღი დაყარო და წამოხვიდე, რომ მე არ ვიომებ, იმიტომ რომ მეშინია, იმიტომ რომ არ მინდა თქვენთან მომინდა, ასე შემდეგ. ეს არის პირდაპირ სულიერ ომში ტყვეთ ჩაბარება ეშმაკთან. როგორც გინდა ისე გამიგეთ, შეიძლება ვწდები, მაგრამ მე ასე ვფიქრობ და ასე მასწავლა მე ეკლესიამ, რომ ეს არის შუა ომში იარაღის დაყრა, ეს არის ღალატი.
ღალატი სტალინი რო იყო, სტალინი პირდაპირ მისი მხრიდან ხრეტავდა ეგეთ ადამიანებს, ვინც შუა ომში უღალატებდა ჯარს და გადავიდოდა მოწინააღმდეგეს მხარეზე. აი ეს დავინახეთ ჩვენ დღეს. და წარმოიდგინეთ, ჩემო კარგებო, ანტიქრისტე როცა მოვა, ჯერ აი ამ ბაქტერიის წინ რა გავაკეთეთ და აი ამ ვითომ პანდემიის წინ რა გავაკეთეთ და მართლა რომ ჩვენ სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრება, მე რას გავაკეთებ თქვენ წარმოიდგინეთ. თქვენ წარმოგიდგენიათ, ამიტომ მე ვფიქრობ, ჯერჯერობით ღმერთი შეაჩერებს აი ამ განსაცდელებს, ცოტა მოვსულიერდებით, ცოტა მივდგებით, მოვდგებით, კიდევ კარგად დავინახავთ, ვინ არის იუდას მხარეზე და ვინ არის ქრისტეს მხარეზე. და ცოტა გამოვხიზდებით იმ მდგომარეობიდან ამ მდგომარეობაში ჩვენ უცბად დიდი მარხვის პერიოდში აღმოჩნდით და მოუმზადებლები ვიყავით მეც და თქვენც აი ამ ყველაფრის შესახვედრად. მაგრამ არა უშავ ჩემო კარგებო, ჩვენ ვიდგებით ისე როგორც უნდა ვიდგეთ, ღმერთი იქნება ჩვენთან და მე მინდა შეგახსენოთ, როცა მაცხოვარი მიდიოდა გოლგოთაზე, მას მიყვებოდა დედაღვთისმშობელი და უწერულვაშო იოანე ღვთისმეტყველი, რომელიც შორიდან ფეხაკრეფით მიყვებოდა და მის ჯვარცმას ესწრებოდა 4 ადამიანი, ესმით? ამ დროს 5000 განაცხო, ხო? ამ დროს დაუბრუნა ჯანმრთელობა, თვალების სმენა, ყველაფერი გააკეთა. ხელი განუყურდა, ფეხი მოკლე, თუ რამის გაკეთება შეეძლო, ყველაფერი გააკეთა და 4 ადამიანი, ერთი პირველი ბუნებრივია, დედა არის იქ, სადაც უჭირს მის შვილს ყოველთვის. ეს გასაგები, ამაზე აღარ გვინდა განხილვა. მეორე ვინ იყო, იცით? მარიამ მაგდალინელი, დიდებული ქალბატონი მაგდალანდან, ვისგანაც 7 ეშმაკი განდევნა იესო ქრისტე. ესე იგი არ იყო კარგი ცხოვრებით მაცხოვრებელი, ხო? მაგრამ იყო უერთგულესი ადამიანი ქრისტესი და საცა პეტრე ვერ მივიდა, პეტრე ბრგე, ესეთი ახმახი, ხანჯრით რო დადიოდა, რო იმუქრებოდა, რომ მე შენთან ვიქნებიო და არავის არ დავანებებო შენ თავსო. კურდღელივით იყო დამალული და მონაქალთან იძახდა, მონაქალთან, ეს კაცი არ ვიციო მე ვინ არისო. და ამ დროს ღინღლიც კი არ ქონდა ამოსული იოანე ღვთისმეტყველს, რომ ესე შეუდრეკლად მიდის და ისიც ესწრება მაცხოვრის ჯვარცმას. და მეოთხე იოანეს შემდეგ არის ლონგინოს ასისთავი. კაცი, რომელიც აზრი არ არის ვინ არის ქრისტე, მაგრამ დაინახავს, რომ ეს არის ღვთაებრივი პიროვნება და ითქმის, რომ ეს ნამდვილად ძე ღვთისა არისო. წარმოიდგინეთ, შენ ერწყმებული, ჯვარზე ჩამოკიდებული ვიღაც ადამიანი ლონგინოს ასისთავის აღიარებს მას როგორც ძე ღვთისას და როგორც ღმერთს. და ყველაზე საინტერესო ჩემო ძვირფასებო, როცა მაცხოვარი უნდა აღდგეს, საფლავი არის დამეჭრილი, რომაელი ჯარისკაცები იცავენ მას და როდესაც ის აღდგება, არის წმინდა გარდამოცემა. ვინ იქნებოდა იქ პირველი? დედაღვთისმშობელი ბუნებრივია, ხო? ყოველთვის დედაღვთისმშობელი ასწრებს ყველას და ყველაფერს. და აი შემდეგი ვინ იქნებოდა? უნდა ყოფილიყო მოციქული, არა? იოანე, ან პეტრე, ან რა ვიცი, რომელიმე კიდე მათგანი. არა, მარიამ მაგდალინელი, ერთგული ქალი, ღვთისმშობლის მერე, სხვა მარიამად წოდებული, დაინახავს, ოღონდ ვერ ცნობს ქრისტეს. და ქრისტე რო დაელაპარაკება მარიამ, რო ეთქვის მარიამს, აი მარიამი მაშინ იცნობს და ეთქვის რაბუნი. დაუკვირდით კარგად, რაბუნი, არა რაბი, არამედ რაბუნი, აი მამიკო, მამილო, ბაჭუშკა რუსულად. აი ესეთი დამოკიდებულება უნდა გქონდეს ჩვენ ღმერთთან, ჩემო ძვირფასებო, რომ ღმერთი არის სიყვარული, რომ ღმერთი არის სიხარული, ღმერთი არის ბედნიერება და ჩვენ როცა ღმერთს ტაძარში არ უშვებთ და მრევლს არ უშვებთ ღმერთთან და შუაში ვდგებით, ძალიან დიდ სოდვას ვიდებთ ჩვენ თავზე. ჯობია წისქვილის ქვა დავიკიდოთ გულზე, ვიდრე ადამიანი არ მიუშვათ ღმერთთან. ეს ვინც გააკეთა, ყველა ხელისუფლება ძალიან ცუდად დაასრულებს თავის მოღვაწეობას. და მე არ მინდა რომ ეს ასე მოხდეს, იმიტომ რომ კიდე მეტი ქაოსი მოხდება და კიდე მეტი უბედურება მოხდება ჩვენს ქვეყანაში. და მე ჯერა ჩემო კარგებო, რომ ეს აღდგომილი მაცხოვარი ჩვენ რომელიც დღეს ვადიდეთ, რომელსაც შევხვდით როგორც მარიამ მაგდალინელი, როგორც ღვთისმშობელი, როგორც ლონგინოს ასისთავი, როგორც მონანული პეტრე, ასევე ჯერა ჩემო ძვირფასებო, რომ ქრისტე გამოეცხადება იმ პატრიარქებს, იმ მღვდელმთავრებს, იმ მღვდლებს და ეთქვის, ოღონდ თავიანთ სახელებით კი არ მიმართავს, ერის კაცობის სახელებს ეთქვის, რომ აი შენ
გია, გოგიტა, რაღაც რო გერქვა. იყვარ ვარ მე, კიდევ დავუტოვებს შანსს, რომ ესე აღარ გააკეთო მომავალში. აღარ ჩაისვარო, აღარ მოწყუდე, აღარ გაება აი ამ ცრუ რაღაცა მოგონილი რაღაცა ჭირის გამო, არ დათმო ტახტი ქრისტესე, არ დათმო ეს კიპრა, არ დათმო ჯვარი, არ დაყარო იარაღი თორე იულიანე განდგომილებით დაგემართება და ძალიან მძიმედ და ძალიან სუსურად აღესრულები. რა პატრიარქი ხარ, რა ეპისკოპოსი ხარ, რა მღვდელი ხარ, შვილო, ვინა ხარ, რას წარმოადგენ, როგორ შეიძლება ასეთ საქციელი, ეს რა უბედურებაა ხალხო. აი ესეთ გარკვეულ მცირე ბრძოლაში შენ რა მაგალითს მაჩვენებ, რას მეუბნებ, შენ ილოცებ, შენ ეზიარები და მე ტელევიზორიდან გიყურო? ვინ გასწავლა ჩემო ძვირფასებო ასეთი რამე? ეს როგორ შეიძლება ხალხო? და მე მინდა ნამდვილად ასეც იქნება სახარება ამის სწავლებას ვაძლევს, რომ მაცხოვარი მათ აუცილებლად სინდისის მიერად ამხილებს ყველაფერი რომ ჩაწნარდება, დამშვიდება და სამჯერ დაუშავს კითხვას რუსეთის პატრიარქს, სოფლიო პატრიარქს და კიდევ ვინც მათი ბედი გაიზიარა, შეეკითხება ქრისტე, რომ იცნობთ მე ვინ გიყვარ ვარ და თუ გიყვარ ვარ დამწყებსე ცხოვარი ჩემი, კი არ გაუშვათ, არ ჩაკეტო სახში და არ გამოაშტერო უფრო უარესად, არამედ უთხარი რომ უგეშინია. მაცხოვარი რომ ამდგება მიდის მოციქულებთან სად, ჩაკეტილები არიან, შეშინებულები, ოღონდ ლოცულობენ, ეშინიათ იუდეველების. დახშრულ კარში შედის ქრისტე და რას ეუბნება? არ საყვედურობს მშვიდობა თქვენ და მე გაძლევთ მშვიდობას, არა ისე როგორც სოფელი იძლევა, იმიტომ რომ სოფელი იძლევა ძალიან ცრუ მშვიდობას. რა მშვიდობა დაინახეთ, ხო? კბილებამდე შეიარაღებული ქვეყნები ატომური ბომბებით და თუ კი რამე არსებობს, კანკალებენ და ცახცახებენ. ეს მშვიდობა არ არის ჩემო ძვირფასებო. ესენი ჩვენ მშვიდობას ვერ მოგვიტანეთ. მშვიდობას იძლევა იესო ქრისტე. და მშვიდობას ვაძლევს ჩვენ. მშვიდობა უნდა იყოს ჩვენს გულებში, ჩვენს სულებში უნდა იყოს. და ნუ იყოფინ მომავალში ასეთი ქმედება, იმიტომ რომ რაც დააშავეს მღვდელმთავრებმა და მღვდლებმა კონსტანტინოპოლში, ბიზანტიის იმპერიაში დაემხო ბიზანტიის იმპერია. მოგეხსენებათ აბა დაემხო, ხო? გავრავდა უშჯილოება სრულ ეპისკოპოსები და სრულ პატრიარქები და თავზე დაგვექცა ყველაფერი. და მადლობა ღმერთს, ძალიან ბედნიერი მღვდელი ვარ, რომ კათალიკოს პატრიარქის ილია მეორეს პატრიარქობაში მიწევს მღვდლობა და თამამად იმიტომ ვქადაგებ, რომ პატრიარქის კურთხევას ვასრულებ, რომ პატრიარქმა რაც თქვა, ჩვენ ჩავატარეთ ყველაფერი ისე და ყველაფერი ისე ვილოცეთ, როგორი კურთხევაც მქონდა. ვინ დილით ჩაატარებს, არ განვეკითხავ. კიდევ ვიმეორებ, ვინ კარები დაუკეტა მრევლს, არ არის ჩემი საქმე, მაგრამ უბრალოდ გეუბნებით, რომ ხვალე მე იგივე რო გავაკეთო, გადამიარე ზე და ჩამქორე. ხო შეიძლება მეც გადავდგე ჭვიდან და გამოვიდე და გითხრათ, რომ ნარიყარას მრევლი დარჩით სახში. გამათრიეთ აქედან და გადამაგდეთ ამ გოდოლიდან, თუ ეს სიტყვები მეკითხრათ თქვენ. თუმცა დაზღვეული არავინ არ არის, რაზე სწორად ჩაიდინენ ესეთი, განა ესეთი ვინ არიან ესენი, რომ ასე აშინებენ ეპისკოპოსებს, ასე აშინებენ მღვდლებს, რომ ეუბნები პირში, ენა როგორ გიჩერდება, ამას რომ ეუბნები, აღდგომა ღამეს არ მოხვიდე. ეს რას ნიშნავს იცი? არ ვიცი ეს კაცი მე. არ ვიცი ვინ არის რა ქრისტე, კაცო, არ ვიცი, არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ეპიდემია გავრცელდება. პირიქით უნდა უთხრა, მოდით ქრისტე კრებავს და ეშმაკი შლის. პრინციპი დაიმახსოვრეთ, რომ ქრისტე ხელებ გაშლილი, როცა ჯვარზე გააკრეს, თელ მსოფლიოს იხუტებს გულში და ამბობს, რომ მოვედით ჩემდა ყოველნო ბავშვო და თვითონ მძიმედ და განგისვენებ თქვენ. აღიეთ უღელი ჩემი თქვენზე და რამე თუ ტვირთი ჩემი სუბუქარს. ეს არის ქრისტეს სიტყვები და ანტიქრისტე სულ სხვა რამე სიტყვის. ქრისტე ამბობს, რომ ეძებეთ სასუფეველი სათა და სიმართლე მისი და დანარჩენი ყველაფერი მოგეცემა თქვენ. და ანტიქრისტე და მისი დღევანდელი უკვე მიმდევრები სხვა რამეს გეტყვიან თქვენ. გაუფრთხილდი შენ თავს, არ გაცივდე, ჩაიკეტე, არ გადაგედოს, ხელი არ ჩამოართვა, არ მოიკითხო, სტუმრად არ მიხვიდე, ლიტურგიაზე არ წახვიდეო, გესმით, ექიმი ამბობს, ხალხო. ეხლა ეს რომ მე მეთქვა, რომ არ წახვიდეთ,
ავადმყოფები კლინიკაში რა დღეში ჩამაგდებდი წარმოგიდგენიათ მე დაბალი ფიგურა ვარ აი რომელი ეპისკოპოსს რო ეთქვა ეს რომ არ წახვიდეთ გაციებული ხალხი კლინიკაში რომ გადავარჩიოთ ქართული მედიცინა მოსასაცილოა ეს ყველაფერი რატო ის არ არის სასაცილო დასაკვები რომ ასეთი დუჟმორეული კაცი რო ყვირის რომელიც ჩვენ წმინდანების რანგში ავიყვანეთ და ვაქებდით და ვადიდებდით შალვა ბიძინა და ელისმარს ეთახოდნენ ამის შარავანდეთები გაუკეთეს გახსოვთ ეს ყველაფერი თქვენ და შემოგვიბრუნდნენ და გულანძღავ და კუბოებით გვაშენებდნენ ხალხო გესმით თქვენ ეს ყველაფერი ვაპატიეთ ლაღდღომაღამი ასეთი ტონი მაგრამ სამწუხაროდ ხედავ რომ კიდე კაი ხანი არ დალაგდება ქვეყანაში სიტუაცია და მართლა არ მინდა რომ ეს დალაგებული და უფლის მოყვარული ქვეყანა აირიოს და დაირიოს და ხალხი რო გონსმოვა რომ მოწყინდებათ ოჯახებში ჯდომა რომ მიხვდებიან რომ რა გაუკეთეს მათ სასულიერო პირებმა აი მე რა მოხდება ამაზე უკვე მენდამე პასუხს აღარ ვაძლევ ამიტომ ეს არ უნდა მოხდეს უნდა შევინანოთ უნდა უთხრათ ხალხს ვიმართლე რომ შევსდი შემეშინდა პეტრესავით მოვინანიე და მოდი ერთად ვილოცოთ ერთად ვიყოთ იმიტომ რომ განსაცდელის დროს იესო ქრისტე მარტო არასდროს ლოცულობს დაიბახსენოთ კარგად როცა აბის თაბორის მთაზე იყავს პეტრე იაკობი და იოანე გამოიცხადება ელია და მოსე როცა მიდის ყველაზე მძიმე პერიოდი როცა იწყება ჯვარცმა სანამ უნდა დაიწყოს გეცემანის ბაღში მარტო არ მიდის იქაც მიყავს პეტრე იაკობი და იოანე ხო შეიძლებოდა ეთქვა რომ თქვენ წადით სახლებში მე მარტო ვილოცებ და იქიდან მითხარით ამინ არა ქრისტე გვაჩვენებს რომ ჩვენ ერთად უნდა ვილოცოთ ერთად უნდა გადავიტანოთ ჭიიდან ხიდი და ერთად უნდა ვიყოთ დღეს გავიგე ყველაზე კარგად როგორ მაკლია ნარიყალას მრევლი ხანდახან წამომეტირა რომ ის ადამიანები რომელიც დღეს აქ არ დგანან და არიან შეკუჟულები და რაიონებში უთხრეს რომ თქვენ არ მოხვიდეთ წირვაზე აი გზნობდი მათ ტირილს როგორ განიცდიდნენ ისინი რომ დღეს ჩვენთან არ იყვნენ და ყველაზე ძალიან დღეს მეტყინა ჩვენი ერთობის დარღვევა და როგორ შეიძლება ადამიანების სახში გაისტუმროთ და ეხლა მამა ზაქარია მამა ექვთიმე და მე მარტო და გალავლები რომ ჩაგვეტარებინა წირვა გესმით ხალხო ეს რა იქნებოდა ან როგორ უნდა ეზიარო არ მესმის ან როგორ ვინ უნდა გითხრას ქრისტე აღდგა ჭეშმარიტად აღდგა მე არ მესმის რა ვიცი აი იმდენად გაუგებრობის ღმერთმა მიუტევოს ყველა შემოძირფასება ღმერთმა დაგლოცო აღდგომილი მასხოვარი იყოს ჩვენთან და ჩვენ ვიყოთ მასთან და არასდროს აღარ მოუქცეულიყავით ისე როგორც ამ მარხვაში მოვიქეცით ეს იქნება ძალიან დიდი სასჯელი და ამას მოყვება ძალიან ცუდი შედეგები მე იმედი მაქვს რომ ყველაფერი დალაგდება ყველაფერი თავის კალაპოტში ჩადგება და ყველა ჩვენ ერთობით კვლავ გავაგრძელებთ ჭეშმარიტი ღმერთის მსახურებას ჩვენთან არის ღმერთი